24 ივლისს მარნეულის მუნიციპალიტეტში 2014 წლის მოწვევის საკრებულოს რიგით მეორე ოფიციალური სხდომა გამართა. დეპუტატებმა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ საკრებულოს თავმჯდომარემ განიხილეს სამი ძირითადი საკითხი. პირველი შეეხებოდა 2014 წლის 24-31 აგვისტოს ჩათვლის საერთაშორისო ფესტივალის ვანკავკაზის გამართვას მუნიციპალიტეტის სოფელ წერაქში. მეორე და მესამე საკითხი კი მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს წევრებისათვის საწვავისა და სასაუბრო ბარათების ლიმიტის დაწესება შეეხო. აღნიშნულთან დაკავშირებით ვალერ მეტრეველს გავესაუბრეთ. მიმდინარე წლის აგვისტოში, უპირისპიროდ აგვისტოს ბოლოს, 31 აგვისტოს ჩათვლით, ჩვენ რაიონში, სოფელ წერაქში ტარდება საერთაშორისო ფესტივალი. ამ ფესტივალის ორგანიზატორი არის პოლონეთის მხარე, უპირისპიროდ რო დავკონკრეტებთ, პოლონეთის კულტურის სამინისტრო. შესაბამისად ჩაერთვება ამ ღონისძიებაში ჩვენი კულტურის სამინისტრო, ჩამობრძანდებიან 12 ქვეყნის წარმომადგენლები, მათ შორის შეერთებული შტატების, ინგლისის, უკრაინის, აზერბაიჯანის, სასუნხეთის ავტომატურ რეჟიმში ჩვენ ვიქნებით, ანუ საქართველო. გვეძლევა საშუალება, რომ ჩვენმა ფოლკლორულმა ანსამბლებმა, ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა მიიღონ მონაწილეობა. მოხდება, სურვილი აქვს საორგანიზაციო მხარეს, ორგანიზატორ მხარეს იმისი, მინიმუმ 3 წლის განმავლობაში, რომ გაგრძელდეს აი ეს ფესტივალი. სხვათაშორის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე 1 წელია მიმდინარეობს, გასულ წელს გათვალისწინებული იქნა ბიუჯეტში 50.000 ლარი. Და დღეს მოხდა, ესე ვთქვათ, რატიფიცირება აი ამ თანხის კანონიერად. მეორე და მესამე საკითხი მოიცავდა ლიმიტებს, როგორც საწვავისას, ისე კორპორატიული კავშირისას და დამტკიცდა ერთხმად ფაქტიურად რა. წინა წელთან ფაქტიურად იდენტური არის, მაგრამ ერთი რაღაცის თქმად შეიძლება, რომ ესე რა ქვიან, ლიმიტი სატელეფონო საუბრებისა უფრო შეცირდა. შევეცდებით მაქსიმალურად ეკონომიურად ვიცხოვროთ. საკრებულოს სხდომაზე აგრეთვე იმყოფებოდა ზურაბ ჟვანიას სახელობის სკოლის მენეჯერი, მან დეპუტატებს უფასო ქართული ენის კურსების შესახებ ამცნო. მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ სკოლაში 1 აგვისტოდან განხორციელდება პროექტი, რომლის მეშვეობითაც თქვენ საშუალება გექნებათ უფასოდ გაიაროთ ქართული ენის კურსები. იმედი მაქვს აქტიურად ჩაერთვებით აღნიშნულ პროექტში და რაც მთავარია, თქვენთვის ეს სასარგებლო იქნება. 2014 წლის მოწვევის საკრებულოს სხდომას დეპუტატთა უმრავლესობა ესწრებოდა. რიგით მეორე სხდომამ 1 საათამდე გასტანა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახებაზე რეგულაციები წესდება. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეფექტურად მუშაობისთვის ჯანდაცვის სამინისტრო ახალ პროექტს იწყებს. ჯანდაცვის მინისტრის ცავის სერგენტკოს განცხადებით, სადისპეჩერო ტრიაჟის ამოქმედება სასწრაფოს ეფექტიან მუშაობას და მოსახლეობისთვის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების დროულად მიწოდებას შეუწყობს ხალხს. მინისტრმა სასწრაფო დახმარების სამსახურის საავტომობილო პარკის შესახებაც ისაუბრა. ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც დაიწყეთ ჯერ კიდევ 2012 წლის ბოლოს, ეხებოდა სასწრაფო დახმარების ეფექტურ მუშაობას. არსებული პრობლემები, ეპიზოდური დაგვიანებები გამოწვეული არის ორი ძირითადი ჯგუფის საკითხების გამო. ეს არის საკუთრივ ტექნიკური საკითხი, ავტოპარკის მდგომარეობა. უკვე გაფორმებული არის კონტრაქტი და სექტემბრის ბოლოდან წლის ბოლომდე მთელი საქართველოს მასშტაბით განახლდება აბსოლუტურად ყველა მანქანა მთლიანად საქართველოს მასშტაბით. ხოლო მეორე იყო მეთოდოლოგიური, როდესაც ხდებოდა პირველ ეტაპზე დიდი წილი არამიზნობრივი გამოძახებების. მოგახსენებათ, სასწრაფო დახმარების ბრიგადა არის სპეციალურად მომზადებული გადაუდებელი დახმარების აღმოსაჩენად და პაციენტის ტრანსპორტირებისათვის. ხშირად მათი ფუნქცია გამოყენებული არის როგორც ოჯახის ექიმის. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოიაზრება გამოძახებაზე უარის თქმა, ნებისმიერ ჩივილზე სასწრაფო დახმარება გავა, რადგან ნებისმიერ ერთ შეხედვით უწყინარე ჩივილის უკან შეიძლება
იმალებოდეს, ასე ვთქვათ, მრისხანე გართულება. Თუმცა ის რის დანერგვასაც ჩვენ ვაპირებთ, ეს არის სადისპეჩერო ტრიაჟი, ეგრეთ წოდებული, და უკვე ჰოსპიტალიზაციის ოპტიმალური დახმარების აღმოჩენა. Ეს არის მეთოდოლოგია, რომელზეც განვითარებული ქვეყნები გადავიდნენ მეოცე საუკუნის 70-იან წლებში და ჩვენ სამწუხაროდ დაგვიანებით, მაგრამ ახლა ვცდილობთ ამის დანერგვა იმპლემენტაციას და მინდა დავამშვიდო მოსახლეობა, რომ არანაირი საფრთხე მათ არ შეექნებათ. Პირიქით, ეს ყველაფერი გამიზნული არის იქეთკენ, რომ დროულად და ეფექტურად აღმოუჩნდეთ სამედიცინო დახმარება. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენი გადამღები ჯგუფი მარნეულის სასწრაფო დახმარების მენეჯერს გაესაუბრა. Მან მინისტრის ინიციატივა ეგრეთ წოდებულ სადისპეჩეროს ტრიაჟის შესახებ დადებითად შეაფასა. Ადრე სადისპეჩერო საოპერატორები განლაგებული იყო რაიონების მიხედვით. 112 შეტყობინება საძლევდა ყველა რაიონს შესაბამისად გამოძახების და იქიდან ხდებოდა მერე რაიონის ოპერატორი გადასცემდა გამოძახებას ექიმს და ბრიგადას და გადიოდნენ გამოძახებას. Რა თქმა უნდა, ეს ხდებოდა უფრო სწრაფად, იმიტომ რომ რაიონის ოპერატორებმა ძალიან კარგად იცოდნენ ადგილმდებარეობა. მიუხედავად ამისა, მაინც მე ვთვლი, რომ ცენტრალური საოპერატოროს გაკეთება არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. იმიტომ რომ ერთ სისტემაში მოექცევა მთელი რაიონების და თვითონ ქალაქის, დედაქალაქის სასწრაფოების გამოძახება. ეს ხდება, რა თქმა უნდა, 112 გადააწოდებს გამოძახებას ცენტრალურ სასწრაფოების საოპერატოროს და შემდეგ ეს ოპერატორები პირდაპირ უშუალოდ ექიმს გადასცემენ გამოძახებას. დაგვიანების შემთხვევები ბევრია, იმიტომ რომ ზუსტად იქ ოპერატორების მომზადების დონე ამ წუთში ისე არ არის, რომ ოპერატორი ზუსტად მიხვდეს, თუ რომელ რაიონს ეკუთვნის ეს გამოძახება. იმიტომ რომ საძებნია, კომპიუტერში ხდება ეს ინფორმაციის მიწოდება 112-დან და ცოტა შეფერხება ამის გამო, მაგრამ იმედია, რომ ეს დაიხვეწება. ოპერატორები მომზადდება ისე, ექიმებიც სწავლობენ, ეს მათთვის შერუცხო იყო, იმიტომ რომ ძნელი ესე უცბად ამ ყველაფრის ათვისება, მაგრამ ჩემი აზრით ეს ცენტრალური საოპერატორო ბევრად უფრო კარგია. როგორც ყველა რაიონის, ჩვენიც საკმაოდ დიდი, აი, გითხრათ პირდაპირ, ტრაგედიაა ის, რომ მანქანის აი სიძველის გამო, იმის გამო, რომ მანქანა მწყობში არ არის, ავადმყოფთან გვაგვიანდება. არის შემთხვევები, რომ შეიძლება უცბად ავადმყოფი ყავდეს მანქანაში, გამოვიდეს წყობრიდან და საჯიკაო გახდეს ექიმის და ექიმის და ექთნის. სექტემბრის ბოლომდე ნაწილი მანქანების შემოვა და განახდება ნაწილობრივ ავტოპარკი ყველა რაიონში, მათ შორის ჩვენთანაც, და შემდეგ წლის ბოლომდე იგეგმება, რომ მთლიანად განახდეს საქართველოს მთელი სასწრაფოების ავტოპარკი. და ძალიან მისასალმებელია, იმიტომ რომ მნიშვნელოვნად შემცირდება, შეიძლება ვთქვათ, რომ მინიმუმამდე იქნება დაგვიანება. მარნეულის სასწრაფო დახმარების ექიმებს დაპირების მიუხედავად კვლავ აწუხებს საავტომობილო პარკის პრობლემა, როგორც სიუჟეტიდან ჩანს, წლის ბოლომდე აღნიშნული პრობლემა მთელი საქართველოს მასშტაბით მოგვარდება.